მოგესალმებით, მე ვარ რუსტან აბრამიძე და ჩვენ ვაგრძელებთ საუბრებს ქართული ლიტერატურის გარშემო. ამჯერად ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა გახლავთ კონსტანტინე გამსახურდიას ყველასათვის კარგად ნაცნობი რომანი დიდოსტატის მარჯვენა. სამწუხაროდ დროის მცირე ფორმატის გამო ჩვენ ვერ ვსაუბრობთ კონსტანტინე გამსახურდიას ძალიან საინტერესო ბიოგრაფიაზე და მე დარწმუნებული ვარ მას თქვენ გაეცნობით. ვერ ვსაუბრობთ ზოგადად მის შემოქმედებაზე, მაგრამ დიდოსტატის მარჯვენა, აი ეს ნაწარმოებიც ფიქრობ საკმაოდ დიდ მასალას გვაძლევს ამ წერალზე ფიქრისა და განსჯის დროს. მინდა გითხრათ, რომ რომანი 30-იან წლებში იწერებოდა, მოგეხსენებათ, ეს არის სტალინური რეპრესიების ეპოქა. უშუალოდ რომანი დაიბეჭდა 1929 წელს და ლიტერატურათმცოდნეობაში ის შესულია როგორც ისტორიული რომანი. თუმცა უნდა ითქვას, რომ საკუთრივ მწერალმა ქვეშ გაუკეთა მას მინაწერი რაინდული რომანი და არა ისტორიული. და ერთი რამ მინდა აღნიშნო. ხშირ შემთხვევაში ისტორიულობა ძალიან ხშირად არის ერთგვარი ფონი, ერთგვარი იგავური ფუნქციის მატარებელი, რათა უფრო თავისი თანამედროვე ეპოქა შეფარვით იგავურად, მეტაფორულად ასახონ ხოლმე წერლებმა. რამდენად არის ისტორიული ეს რომანი, ამაზეც ვიფიქროთ ერთად და ცალ-ცალკეც, და რატომ უწოდა მას რაინდული რომანი საკუთრივ გამსახურდია. ახლა კი თვით რომანს მიუბრუნდეთ. დიდოსტატის მარჯვენა, ასეთია სათაური რომანისა, და რომანის სათაურში უკვე ფიგურირებს მისი ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი, დიდოსტატი ხუროთმოძღვარი კონსტანტინე არსაკიძე. რომანს აქვს უცნაური აგებულება, ის შედგება პროლოგისგან და მას აქვს დართული ბოლო სიტყვაობა. და ორიოდე სიტყვა მინდა ვთქვა სწორედ პროლოგსა და ბოლო სიტყვაობაზე. საერთოდ 30-იან წლებში იწერება, თქო ეს აღნიშნე უკვე ტირანულ ეპოქაში, და მინდა გითხრათ, რომ პროლოგ ეპილოგსაც აი ამ ეპოქაში თითქოს თავისი კლასიკური ფუნქცია და შინაარსი დაკარგული აქვს, რას გულისხმობ ყოველივე ზემოთ ნათქვამში. მოგეხსენებათ, შუა საუკუნეებიდან არის დამკვიდრებული ხომ ნაწარმოების პროლოგისა და ეპილოგის ამ დაგვარი აგებულება მხატვრული ნაწარმოებისა, და თქვენ რუსთაველის ვეფხისტყაოსანი გაქვთ უკვე წაკითხული. თქვენ იცით, რა დატვირთვა აქვს პროლოგს, მასში თავის მხატვრულ კონცეფციას, იდეებს, მთავარ სათქმელს, ადრესატს ახსენებს ავტორი და ასე შემდეგ. იქ მსჯელობს მისთვის მნიშვნელოვან ფილოსოფიურ საკითხებზე, გამოყოფს ნაწარმოების მთავარ იდეებს და ასე შემდეგ, და ბოლო სიტყვაში ერთგვარად, ანუ ეპილოგში, აჯამებს თავის სათქმელ იდეას. რატომ არის ცოტა სხვაგვარი კონსტანტინე გამსახურდიას პირველ თქმაც, ანუ პროლოგიც, და განსაკუთრებით ბოლო სიტყვა, რომელიც მინდა გითხრათ, რომ პირველ გამოცემას რომანისას არ ჰქონდა დართული? ის იძულებული გახდა მწერალი, და ალბათ გვექნება ამაზე საუბრის საშუალებად მოგვიანებით, გარკვეულწილად მას მაინც მოუწია თავის მართლება რომან დიდოსტატის მარჯვენასთან დაკავშირებით, და იძულებული გახდა ბოლო სიტყვაობაში რაღაცნაირად თავი ემართლებინა ამა თუ იმ საკითხზე. ამაზე ცოტა ქვემოთ ვილაპარაკოთ. ერთი რამ უნდა ვთქვათ, ეს არის ეპოქა, როდესაც არა მხოლოდ მხატვრულ ნაწარმოებში, არამედ მეცნიერულ ნაშრომშიც კი უნდა წაგემძღვარებინა მისთვისაც კი ეგრეთ წოდებული პროლოგი. აი პამიდურის ჩითილზეც რომ ყოფილიყო ნაშრომი, პროლოგში აუცილებლად უნდა გეხსენებინა მარქსი, ენგელსი, ლენინი, სტალინი, ან ყველა ერთადან რომელიმე, და აი შემდეგ უნდა გადასულიყავი მთავარ სათქმელზე. აქვს თუ არა ცენზურის ხელი დიდოსტატის მარჯვენის პროლოგს და განსაკუთრებით ბოლო სიტყვაობას? აი მე მინდა ეს იყოს პირველი თემა, რომელზეც თქვენ რომანის წაკითხვის დროს ღრმად და საფუძვლიანად
იფიქრებთ. პროლოგი ძალიან მრავალმხრივ არის საყურადღებო, მაგრამ აი ამჯერად მე მინდა ერთ ფრაზაზე გავამახვილოთ ყურადღება, რომელსაც ექვთიმე ეუბნება მწერალს. საუკუნე აწვიმდა ტაძარს, ახალ დროშიაც კაცს არ მოჰგონებია იმის შეკეთება, მხოლოდ საბჭოთა ხელისუფლება ვენაცვალე მას, გადაახურინა იგი წლეულს და გალავნის კონგურები შეაკეთეს. ვინც ამ ეპოქას, რომელიც უპირველეს ყოვლისა ეკლესიების ნგრევით გამორჩეული ეპოქა იყო და გამსახურდიას ბიოგრაფიას იცნობს, არ შეიძლება აი ამ ჩართულმა ფრაზამ ვენაცვალე მას ირონიული ღიმილი არ მოგვაროს სახეზე. და სხვათა შორის, როგორც კი დაიბეჭდა რომანი 39 წელს, არ დააყოვნა კრიტიკამაც და აი ამ კრიტიკის მოგერიებას მოყვა შემდეგ მეორე გამოცემის ეგრეთ წოდებული ბოლო სიტყვაობა. რა არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის პროლოგში? ძალიან ბევრ თემას ეხება, მათ შორის გამოვყოფთი ალბათ ყველაზე ცნობილ ფრაზას, რომ წერლობა მიჩქმალული გმირობის გამოსარჩლება, მიჩქმალული გმირის ქომაგია მწერალი და სხვა არაფერი, ესეც ექვთიმეს ეკუთვნის ეს სიტყვები. არავინ არ იცის, შედგა თუ არა მართლა სვეტი ცხოვლის გალავანთან ექვთიმესა და მწერალს შორის ეს დიალოგი, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს ხატრულ ნაწარმოებთან და მწერლის ფანტაზია მის სათქმელსა და იდეას უსვამს უპირველეს ყოვლისა ხაზს. მე შეგახსენებთ სიტყვებს, კონსტანტინე გამსახურდიას სიტყვებს 20-ზე მეტი საუკუნის განმავლობაში არსებითად სამრამეში ისახელა თავი ქართველმა კაცმა: ომში, წერლობასა და ხუროთმოძღვრებაში. ხომ უცილოდ დიდია რუსთაველი და თანავარსკვლავედი მისი, მაგრამ არანაკლებსა ამაყოა ჩვენთვის ბოლნისის, ჯურის, სვეტიცხოვილის, წრომის, ბერდიას, მარტვილის, თიღვას და გელათის დიდოსტატები. წუხდი, რომ მათ სახელს დავიწყების ჩრდილი მოხფენოდაო, აი ასე გააგრძელებს რომანისტი მსჯელობას და იტყვის, რომ აი ჩვენ საუკუნეში გადაწყვიტა სწორედ ხელი წაეტანებინა არსაკიძისათვის, მკლავის მოკვეთის მშვენიერი ლეგენდისთვის. აი ასეთია შესავალი ძირითადად, თუ რა უბიძგებს კონსტანტინე გამსახურდიას ორი ეპოქის გზაგასაყარზე, რომელსაც თავის თავად სვეტიცხოვლის ეზო წარმოადგენს და ამ მხრივ ძალიან ლამაზი პასაჟებია პროლოგშიც და სამწუხაროდ ჩვენ ახლა მეტ დროს ვეღარ დაუთმობთ პროლოგს, იმიტომ რომ საკუთრივ რომანზე უნდა გადავიდეთ, მიაქციეთ ამ დეტალებს ყურადღება და აი ასე გადავყავართ მე-11 საუკუნის რეალობაში თავისი ხატრული ნაწარმოებით კონსტანტინე გამსახურდიას. მაინც რა არის ისეთი დიდოსტატის მარჯვენაში, რისთვისაც შენიღბვა დასჭირდა წერალს? მე მინდა შეგახსენოთ, რომ ამ რომანის, რა თქმა უნდა, ორი მთავარი თემა, რომანის წამყვანი თემა, ეს გახლავთ ხელოვნების უკვდავების იდეა და მეორე, და მე ვფიქრობ, არამც თუ არანაკლებ, არამედ ნომერ პირველი იდეა, ეს გახლავთ საქართველოს ერთიანობის იდეა, რომელსაც ძალიან დიდი ადგილი აქვს დათმობილი დიდოსტატის მარჯვენაში. და აი ამ ორი იდეის ხორცშესხმა ხდება რომანის მანძილზე. ჩვენ ორივე მათგანზე ვეცდებით შეძლებს დაგვარად ვისაუბროთ და ამჯერად დავიწყოთ ყველაზე ალბათ წამყვანი და მთავარი თემით, როგორიცაა ხელოვნების უკვდავების იდეა. ერთი რამ მინდა კიდევ გითხრათ, ბოლო სიტყვაობაში, რომელშიც მე გთხოვეთ მიაქციოთ ყურადღება, მწერალი ბევრჯერ იმართლებს ხოლმე თავს, მას მოუწია მტკიცება იმისა, რომ რომანის მთავარი გმირი არის არა მეფე გიორგი, არამედ ხელოვანი არსაკიძე. თუმცა ალბათ ბუნებრივად მკითხველმა თავის თავად უფრო წინ წამოაყენა მეფე გიორგის პერსონაჟი და თუ რატომ მოხდა ეს, ამაზეც მინდა თქვენ იფიქროთ და გასცეთ პასუხი. რა ქონდა გამსახურდიას წყაროდ, როდესაც ხელს კიდებდა ხვლიკისფერი სვეტიცხოვლის
აგების გენიალურ ლეგენდას. ძალიან ძირი ისტორიული წყაროები ჰქონდა. უპირველეს ყოვლისა თქვენ იცით პირველი წყარო ეს გახლავთ ხალხური ლექსი ხეკორძულას წყალი მისვამს ცხეთა ისე ამიგია და მიჭირეს მკლავი მომჭრეს რატომ კარგი აგიგია და ასევე სულ რაღაც ორიოდ გვერდი დათმობილი ქართლის ცხოვრებაში გიორგი მეფისადმი ხო და გახსოვთ როგორ ემოციურად წერს აი ვერ ვასწრებთ ყველა მონაკვეთის საკითხავს მიყვარდა იგი ორ კურაპალას შორის გამოსრესილი მეფე გიორგი როგორ ამჟღავნებს თავის დამოკიდებულებას ამ მეფე გიორგის მიმართ რომელმაც ხათა შორის ერთხელ მაგრამ სლია ბასილიკე ისარს და აი სწორედ ანტიბიზანტიური განწყობა არის ის ყველაზე მთავარი შესანიღბი თემა რომელიც ალბათ ამ რომანში იძულებული იყო გამსახურდია რომ შეენიღბა, მაგრამ ძალიან საინტერესოდ გაშალა თვით საკუთრივ რომანში ეს თემა. და აი ეს გახსოვთ სვეტიცხოვლის კედელზე გამოსახული ბარელიეფი, რომელზეც არის ხელოვანი, რომელსაც ხელში გონიო უპყრია ხელთ და აქვს წარწერა ესე ხელი მონის არსუკიძის არამე თუ შეუნდოთ და წინასწარ უნდა ვთქვათ, რომ ეს მარჯვენა არამც და არამც არ გამოხატავს ისტორიულად დიდო სტატისთვის მარჯვენის წარკვეთას, პირიქით ეს შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ძეგლი სვეტიცხოვლის ამშენებლის მარჯვენისადმი და ასეთი ბარელიეფებით სავსეა უამრავი ეკლესია მონასტერია შემკული ასეთი ბარელიეფით, ასე რომ არსაკიძეს რომანშიც ვნახავთ, რომ ფაქტობრივად იმისთვის არავის არ მოუკვეთი არსაკიძესთვის მკლავი რატომ კარგი აგიგია. მაგრამ თუ მწერლის მიზანი, როგორც თვითონ ამბობს, იყო ეჩვენებინა ხელოვანის ბედი ტირანულ სახელმწიფოში, აუცილებლად ეს ლექსი უნდა წაემწყვარებინა მისთვის, ასეთი რომანისთვის, მან შეძლო ამ თემის, როგორ ვთქვათ, შეცურება ხომ რომანში, იმიტომ რომ თვითონ ტირანულ სახელმწიფოში წერს 39 წელს ამ რომანს, სხვათა შორის არსაკიძეს კონსტანტინე ქვია და არც ეს არ არის შემთხვევითი, საერთოდ ამ წერალს ახასიათებს საკუთარი სახელის პერსონაჟების სახელად გადატანა, თქვენ მასთან ნახავთ კონსტანტინე სავარსამიძესაც, არც ის არ არის ალბათ შემთხვევითი, რომ გიორგი მეფის მარჯვენა ხელს ყველაზე დიდი იდეოლოგს ზვიადი ქვია და მე მგონი ეს სახელები ხა თქვენთვის უკვე ძალიან ბევრ რამეზე მეტყველებს. საკუთრივ ნაწარმოები ფაბულა ძალიან მოკლედ რომ გადმოვცეთ ამგვარად ჟღერს. საქართველოს მეფე გიორგი მტკვრისა და არაგვის შესართავთან და ნუ ყველაფერ ამის უკან სიმბოლო იმალება, ვინაიდან სვეტიცხოველი ეს არ არის უბრალოდ ტაძარი. გარდა იმისა, რომ მისი სიწმინდის ლეგიტიმურობა არის მოყოლებული ნინოს ქართლში ჩამოსვლიდან ის ადგილი, სადაც ქრისტეს კვართია დაკრძალული და სვეტიცხოველი არაშენებულა გიორგი მეფის დროს. ჩვენ ვიცით, რომ სვეტიცხოველს ხანგრძლივი ისტორია აქვს, მაგრამ აი ეს მონუმენტური ტაძრის მშენებლობა სწორედ გიორგი მეფის დროს მოხდა. სვეტიცხოველია, შეიძლება ითქვას, მთავარი პერსონაჟი ამავე დროს რომანისა. სვეტიცხოველი, როგორც სიმბოლო საქართველოს ერთიანობისა, ლეგიტიმური ქრისტეს კვართის, საქართველოს რწმენისა, გაერთიანებისა და ამავე დროს რომანში ძალიან საინტერესო კუთხით მოჩანს კიდევ ერთი სვეტიცხოველი, სვეტიცხოველი როგორც ხელოვნების ნიმუში და ამ შემთხვევაში ეს თემა უშუალოდ არსაკიძის სახეს უკავშირდება. ჩვენც ალბათ რომანზე ფიქრი ჯობს არსაკიძის სახით დავიწყოთ. ვინ არის არსაკიძე? გთხოვთ, დააკვირდეთ წარმომავლობით ლაზი, შემდეგ ფხოვში გაზდილი, ფხოვიდან მეფე გიორგისთან ტყვედ მოხვედრილი ნიჭიერი ხელოვანი, რომელსაც სხვათა შორის არაჩვეულებრივი განათლება აქვს მიღებული. რაღაც ისე იხატება რომანში არსაკიძის სახე, რომ ის რაღაც უბრალო ადამიანი გონია, აი გახსოვთ განსაკუთრებით მიმინოზე, რომ მიმინოს მოთვინიერების სცენა, ხო, გიორგი რომ შეეყრება არსაკიძეს და აი რაღაც უბრალო, მაგრამ მე იგებ, რომ არსაკიძე არ არის უბრალო ადამიანი, მას საკმაოდ დიდი განათლება აქვს მიღებული ბიზანტიაშიც კი, მაგრამ რითიც გამოირჩევა არსაკიძე, ხომ? რასაც მე მოგვიანებით მეფე გიორგი აღმოაჩენს, მის ხელწერაში არ ჩანს ბიზანტიური სკოლა. აი გალაქტიონს აქვს ნიკორწმინდაში გენიალური ფრაზა, თავიდან ბოლომდე გენიალური ეს ლექსი, მაგრამ ერთი ფრაზა აქვს, თუ გახსოვთ, მზერა ქართულია სიფცის დაუნჯებით.
გახსოვთ, აი ნიკორწმინდაზე თქვა, იცით რომ შეხედავ ამ ტაძარს, ეროვნება ქართულია, ხო? აი შეიძლება ითქვას არსაკიძია ასეთი ხელოვანი. არსაკიძისთვის თქვენ ნახავთ, რატომ აირჩია მეფე გიორგი, რატომ სვეტიცხოვლის ამშენებლად არსაკიძე. მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზეზით. ეს გახლავთ ის რომ მის ხელოვნებაში ბიზანტიისგან ბიზანტიური გავლენისგან თავისუფლებას ხედავდა ის ქართველი შემოქმედია სვეტიცხოველი ქართული ტაძარია რა თქმა უნდა ღვთის სახს ეროვნება არ აქვს მაგრამ სვეტიცხოველი საქართველოს სიმბოლოა დროებით აქ შევწყვიტოთ ჩვენ დღეს მსვლელობა მე გთხოვთ განსაკუთრებული გულისყურით წაიკითხოთ დავალებად გაძლევთ პროლოგი და ბოლოს სიტყვაობა რომანისა და იფიქროთ იმ თავარ საკითხებზე, რომელიც თქვენი აზრით რომანის ამ ორ მონაკვეთშია გადმოცემული. ახლა კი დროებით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.